თბილისი-კიევის მიმართულებით პირველი რეისი შეასრულა ქართულმა ავიაკომპანია ფლაი ჯორჯიამ ახალი კომპანია საერთაშორისო ფრენებს 2012 წლის ივლისიდან ახორციელებს. კომპანიას ტექნიკურ მომსახურებას გერმანული ავიაკომპანია ლუფთანსა უწევს. ფლაი ჯორჯიაში ლუფთანსას დახმარებით ქართველი ინჟინრების გადამზადებაც ხდება. მომსახურე პერსონალის 80% კი საქართველოს მოქალაქეა. ამ ეტაპზე ფლაი ჯორჯიას აერბასის ტიპის 3 თვითმფრინავი ემსახურება. ახლა მომავალში კომპანია ადგილობრივი რეისების შესრულებასაც გეგმავს. ეს არის კიდევ ერთი ახალი მიმართულება, რომელსაც ითვისებს ქართული ავიაკომპანია. რა თქმა უნდა, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ამ პროცესს. რაც მეტი მიმართულებით განახორციელებენ ქართული ავიაკომპანიები ფრენებს, მზადვართ, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოთ ამ პროცესში. მოხარულები ვართ, რომ გვაქვს ახალი რეისი თბილისი-კიევის მიმართულებით. ჩვენი მომსახურებით ფლაი ჯორჯიას კლიენტი კმაყოფილი იქნება, როგორც შიდა კომფორტით, ასევე შეთავაზებული ფასებით. თბილისი-კიევის ბილეთი ორი მიმართულებით მხოლოდ 367 ლარი ღირს. ჩვენი ავიაკომპანია კიდევ ბევრ ახალ რეისს გეგმავს.